მეები და მიგეთყვით რომ ამ ანგარიშთან დაკავშირებით მაგ შენიშნები. პირველ რიგში თუ ჩაიხედავთ თქვენ დღეს ეს რიგში წერია რომ ეს არის რაუდიური კომპანია კომპაუდის შედეგად დაწერილი დასვნის განხილვა უნდა ყოფილიყო და მე შეგახსენებ აქ გაერთიანებული კომისიების ხდომას, როდესაც ჩვენ მოვითხოვე და თქვენგან ბატონო გია თქვენდანდებოდით პირობა მივიღეთ, რომ ტექნიკური დოკუმენტაციის მომზადების პერიოდში ჩავერთვებოდით ყველანი, როდესაც ხარდებოდა ტენდერი აუდიტორის გამოსავლენა. მე აქ ვანახებ საზოგადოებას, ეს არის დასკვნა, საბოლოო დასკვნა, რაც წარმოადგინა აუდიტორულმა კომპანიამ და ამაში საკრებულონ გადაიხადა 5000 ლარი. და გეტყვით რა წერია, მოკლედ ამაში წერია, რომ არ არის დანერგილი საბუღალტრო პროგრამა, არ არის დანერგილი და არ ხდება ბალანსის, ერთი ბალანსის გამოყვანა, შესაბამისლიური ფორმების შედგენა, არ არის ჩატარებული ინვენტარიზაცია, საერთოდ გამახვილებული ყურადღება იმაზე, რაც აუდიტორს უნდა გაემახვილებინა, რაზეც უნდა გაემახვილებინა ყურადღება აუდიტორს. მე გეტყვით ერთ რამეს, ქალაქის მერი იმიტომ გჭირდებოდა, რომ ამ ციფრებზე გაეცა პასუხი, მის მიზეზები, რატო ეს ციფრები. არგუმენტები მოგესმინა, ეკნებ მართლა ობიექტური რეალობა იყო იმისათვის, რომ ესეთი ციფრები დადგა. მე გეტყვით 91.5% შეაფასეთ თქვენს ანგარიში შესრულებული სამუშაოები. აქედან 10% გაქვთ დამატებული იმის, როდესაც ბიზინა ივანიშვილის კომპანიას ელიტა ბურთ 1.750.000 ლარი მიეცი დავანსად და ავანსი გაქვთ შესრულებაში ჩართული. რაზე ვსაუბრობთ საერთოდ? თუ რაიმეს არასდროს ვლაპარაკობ, დაგეთხარ და ვითხარით ბატონები. მე მინდა შემოსულობების ნაწილში ზედ გავანახვილო ყურადღება. არავის ამ არც დასკვნაში არ არის მითითებული, რომ საშემოსავლო ნაწილი ყოველდღიურად იკლებს. ყოველ 2015-16 წელს შეადარეთ, თქვენ თვითონ 3 მილიონი დაიწყო, 2 მილიონი ნახევარზე ჩამოვედით, მე ახლა 1 მილიონი ნახევარია. არავინ არ საუბრობს ამ თემებზე, ამიტომ გიყიდა ქალაქის მერი. ამიტომაც თქვენგანაც ვითხოვ პასუხს, რატო ხდება ეს? რატო ხდება საშემოსავლო გადასახადი, რატო იკლებს 3 მილიონი და რატო შემოვიდა 1 მილიონი ნახევარს? საზოგადოებას ვერ შეიყვანს, ვერ არის შეცდომაში. თქვენ აქ ერთ მარტივ მაგალითს გეტყვით. ბაზრის მიმდებარე ხიდი რო ვარო. მე მინდა საზოგადოება ვითხრა, რომ იქ ნათურები დამონტაჟდა და ტროტუარი გაკეთდა. იცით რამდენია და ხარჯული ამ ხიდის მოწესრიგება ტროტუარის? 110.000 ლარი. ან მინდა საზოგადოება შევახსენო ის ფანტანი, რომელიც ქალაქში გააკეთეთ, თევზების სახუმარო თევზები გახდა სოციალურ ქსელში, 75.000 ლარი. საერთოდ არ არის ამაზე საუბარი. უფრო მეცაც გეტყვით, სტადიონის ტენდერი, ბატონო, რა თქვენ პერიოდს ვეხები ახლა რა. სტადიონის ტენდერი, აგარა სამსახურის უფროსი მოვალეობის შემსრულებელი. იამ კომპანიას, რომელმაც აუდიტორის შემოწმება ჩაატარა, სიტყვა არ უთქვამს იმაზე, რომ კომპანიას, რომელსაც მოგებული ჰქონდა ტენდერი სტადიონის პროექტირებაზე და ვალდებული იყო ეს შესწორებები, რისი მიზეზითა თქვენ უგზელებთ ამ კომპანიას, შენებელ კომპანიებს ვადებს უფასოდ შეესრულებია ორჯერ, ერთხელ 10.000 ლარი მიეცი, მეორე პირდაპირ მოლაპარაკებით და მეორეჯერ ტენდერი გამოაცხადა და კომპანიას აქვს 20.000 ლარი მიეცი. მე პირდაპირ გეუბნებით რა. ფული 30.000 ლარი, გაწერილი ხელშეკრულებით, რომელიც ვალდებული იყო კომპანია, უფასოდ გაეკეთებია, თქვენ მიეცით. ამ შეფასებას, იურიდიულ შეფასებას მე არ გავაკეთებ, როგორც ვთქვი წელს ჩამოდის კონტროლის პარტია, როგორც საფასებო აუდიტ სამსახური და შეაფასებს ალბათ. და შეიძლება ამ სტადიონის თემას მაგრამ დავამთავრებ რა. ქალაქის ახალ მერს მინდა ასევე აკეთებ დანდებიან წარმოადგენლები და შეკითხვა დაუსვა. მე საერთოდ ვერ გავიგე რა თქმნავს წინა ხელისუფლება და ახალი მე მეკონა ჩვენზე საუბრობდი და თორმე თვითმართველობის არჩევნებამდე ყოფში ვინც იყავით ხელისუფლებაში იმაზე ყოფილა საუბარი. მე ასე გავიგე ყოველ შემთხვევაში. აი ბატონ გოჩა კურდღელია 28 დეკემბერს დაუგრძელა ბერტონ ბიძინა ივანიშვილის კომპანიას ელიტა ბურჯს ხელშეკრულება 20 აპრილის დადგა, სტადიონი არ არის მზად, ახლა დაუგრძელეს კიდე შემოდგომამდე ხელშეკრულება. იმის მაგივრად, რომ ჯარიმაზე გაგეშვათ ეს კომპანიები სხვადასხვა მოგონილი მიზეზებით უგრძელებთ ამ ხელშეკრულებებს. ესეც არ იკმარით და 1.700.000 ავანსად მიეცით.